მალე ერთი წელი გახდება, რაც ციხის კადრების და საერთოდ კადრების თემა ქართულ პოლიტიკას გამჭოლ მოტივად ახლავს. მთავარ პროკურორს არჩილ კბილაშვილს საჯარო გამოსვლაც მოუწია, რათა აეხსნა, რატომ გაათავისუფლა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან ლადო ბედუკაძე 2012 წლის სექტემბერში გავრცელებული კადრების დიდი ნაწილის ავტორი. ასევე გაერკვა, რომ ციხის კადრები გარეშე პირებს ხელთ ჰქონდათ უკვე 2011 წელს. საინტერესოა იყო, თუ არა ფარულად მოპოვებული ჩანაწერები ციხიდან ხანგრძლივი პოლიტიკური ბრძოლის დამოგვირგვინებელი წინასწარ გამიზნული ნაწილი. დაკავშირი აქვს ამ ყველაფერთან ტელეკომპანია ობიექტივს. გათავისუფლებული და ბრალმოხსნილი ლადო ბედუკაძე და ჟურნალისტი ირმა ინაშვილი დიალოგში დღეს, 10 ივლისს. საღამოშუბლობის თქვენ უყურებთ დიალოგს 9 საათზე, ფიცხალთ გაცემას, ჩვენი სტუმარია ლადო ბედუკაძე. დავიწყოთ. საღამოშუბლობის. 2011 წლის სექტემბერში ის კადრები, რომელიც გავრცელდა 2012 წლის სექტემბერში, ერთი წლის შემდეგ. მოკლედ 2011 წელს ეს კადრები უკვე გასული იყო ციხიდან და იყო სხვა ადამიანების ხელში თუ არა, თქვენს გარდა. 2011 წლის სექტემბრიდან ეს კადრები იყო როგორც ჩემს ხელში, ასევე სხვა ადამიანის ხელში, რომელიც იმჟამად იყო ყოფილი პატიმარი, რომელიც იყო ჩემი მეგობარი, რომელიც იმჟამად იყო თავისუფლებაზე, ის იყო გიორგი ლომი. ასევე ერთად კადრების გამოტანის მთავარი მიზეზი იყო გავრცელება, რაც მე თავიდან აღნიშნე, ყოველთვის აღნიშნავს. ყველაფერი მე ვიცი თქვენი შეკითხვა, შემდეგი რამ განაპირობა დროის გაწელვა. ეს არ არის შემდეგი კითხვა, შემდეგი კითხვა სხვა იქნება. კი ბატონო, მაშინ. კი ბატონო. თუმცა ხა შეიძლება ამის დასვა, მაგრამ მოდი სხვა რამე ვიკითხოთ. თქვენ რაღაცა სინანულით აღნიშნავდით გასული წლის შემოდგომაზე, რომ თქვენ გამოგიყენეს. ვინ გამოგიყენათ? არასოდეს მითქოს, რომ მე გამომიყენეს. ეს ასეთი ინტერპრეტაცია გააკეთე ჟურნალისტებმა, რომ საწყობდათ ასეთი უბრალოდ კარგი, ეს დავკითხე ტექსტად, მაგრამ რაც მოვისმინე თქვენგან არის ის, რომ ეს გამოიყენეს პოლიტიკური მიზნებით და თქვენ გეტყობოდათ სინანული ამის თემაზე. მე მინდოდა და ახლაც ვთვლი და ახლაც მიმოჩნია, რომ ამ კადრების პოლიტიკური მიზნებისათვის გამოყენება იყო დიდი დანაშაული, იქნება დიდი დანაშაული, თუმცა მოინდომებს ამის გამოყენებას პოლიტიკური მიზნებისათვის. არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ აქვს უფლება კადრები და ეს ქართული ხალხის უბედურება, რაც ხდებოდა წლების განმავლობაში საპროვილებში. რატომ იეცით ლომიას კადრები? სლომია იქნებოდა, ლომიშვილი იქნებოდა, პეტრიაშვილი იქნებოდა, ის ადამიანი, რომელიც მე ჩავთვალე სანდო პიროვნებად, რომელიც თვალსაზრისით სანდო პიროვნებად, რომელსაც ჰქონდა კონტაქტები, რომელსაც ჰქონდა შეეძლო კადრების დახმარება ჩემთვის გასტანა ქვეყნის გარეთ და შემდგომ გასაჯაროება. და რა მიზნით გასაჯაროება? გასაჯაროება, რა თქმა უნდა, რეჟიმის დამთავრების კუთხით, რა თქმა უნდა. აჰა, ანუ ეს იყო მიზანი. დი. მაგრამ რეჟიმის დამთავრება თუ პოლიტიკური მიზანია არ არის, მაშინ რა არის? რეჟიმის დამთავრება არის ის, რაც ხდებოდა მთელი წლების განმავლობაში, ანუ ეს პოლიტიკური თქვენ პოლიტიკური რეჟიმად კუთხით განიხილეთ, კიდე პრობლემა რომელიც ხდებოდა წლების განმავლობაში. რომ წინააღმდეგ იყავით პოლიტიკური მიზნებით ბიზნესით ამ კადრების გამოყენების, მეორე მხრივ ამ წუთას ამბობთ, რომ აი რეჟიმი უნდა დამთავრებული იყოს და რეჟიმის დამთავრება ეს საპოლიტიკო შეხორანი პოლიტიკა ასევე. ანუ თქვენ გინდოდათ პოლიტიკური მიზნებით ამ კადრების გამოყენება, ხო? ასე გამოდოდა, მე ყოველთვის წინააღმდეგ. რეჟიმის დამთავრება არ მიგაჩნია პოლიტიკურ ნიშნად? Ну, ასე გამოვიდა, რომ რეჟიმი ასე გამოვიდა, როგორ? პოლიტიკური მიზანი არ არის რეჟიმის დასრულება. გამოვიდა, რომ ამ კადრებმა დაასრულა, მიიღო, და თქმა უნდა, გარკვეული წილი შეიტანა რეჟიმის დასრულებაში. ამწუთას თქვით, ამწუთას ჩემთან საუბარში, რომ რეჟიმის დამთავრებისთვის გადაიცით. რეჟიმის დამთავრება საპრობილებში აღდგებოდა. რა თქმა უნდა, ეს რეჟიმი იყო საპრობილებში დამყარებული. და პოლიტიკური რეჟიმი არ არის, არა, მიაგნებული ხმია სისტემაში, გლობალური პოლიტიკური რეჟიმი. თქვენ როგორ ახსნით იმას, რომ თქვენ ქონდათ ერთი მიზანი და გჯეროდათ, რომ აი თქვენ მიზანს მოახმარებდნენ ამ კადრებს, რაც თქვენ გადაეცით. და მეორე მხრივ გამოიყენეს ეს სულ სხვა მიზნით. თქვენი მეგობარი ლომი არ აღმოჩნდა საიმე დოკაცი? არა, მე არც ის ვინმე გამოიყენა და არც არავინ ვერავინ გამოიყენებდა ამას. უბრალოდ ეს სიტუაცია, რომელიც საქართველოსში განვითარდა, უბრალოდ ვერავის ვერ მიცემდა ამ კადრების გამოყენებას პოლიტიკური მიზნებისათვის. უბრალოდ ეს კადრების გასაჯეროება დაემთხვა იმ მომენტს, როდესაც ესაც დაემთხვა ისევ და ისევ გავრცელებული კადრების გამო შინაგან საქმეთა სამინისტროს
მიერ გავრცელებული კადრების გამო რომ გამოიწვია ამ კადრების დაჩქარება დაჩქარებულ ტემპში კავშირი. შეიძლება მანამდეც გავრცელებული იყო ეს კადრები, იყო პრეთენდენტი პრობლემები, თქმა უნდა უსაფრთხოებასთან დაკავშირებით თითოეული წევრი ამ პროცესის მონაწილე, ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია მეც და ალბათ ირმასაც და გეოგილომიასაც. ეს ერთიანი კომპლექსი იყო მთლიანობაში, რომელიც უნდა შესრულებულიყო და შემდეგ უნდა მოხდეს ამ კადრების გასაჯეროება. ნუ ხა თუ ვინმე უნდა რომ ეს კადრები დაუკავშიროს და ასეც იყო თავიდან ჩადებული გამოძიება თავდაპირველად ამ კუთხით მიდიოდა და მიყავდა ადიშვილს გენერალ თავ მაშინდელ თავ პროკურორს პირდაპირ იმ პირველ განცხადებაში მიმართვის წერილში ასე წერია რომ საპრობილის თანამშრომელს ბედუკაძეს წამების სამსახველი კადრების გავრცელების გზით სურს არსებული ხელისუფლებისათვის ზიანის მიყენება. მიგაჩნიათ რომ მოტყუდით როცა ეს კადრები გავრცელეს და ამან გამოიწვია პოლიტიკური ყევები? არანაირად, არანაირად. მე ბევრჯერ მსაუბრე არანაირად ეს კადრები ან დაიჩაგრეთ? არ, არანაირად. არც დავჩაგრულა და არც მოტყუებული. ეს კადრები უნდა გავრცელებული იყო ადრე თუ გვიან. ლომიამ თქვა რომ ათეულ ათასობით დაიხარჯა თქვენზე. თუმცა მან თქვა რომ მე ესე იგი არც უარყოფ და არც დავადასტურებ იმას, მისცეს თუ არა ფული ბედუკაძეს. რა ხეირი ქონდათ თქვენ ამითი? ახლა მაგალითად ხო რა ხეირი ქონდათ იმითი რომ ამ კადრებს არ ცხადებს? ხეირით არიზომება ბატონო დავით ეს რაც მოგწონებს არა მე აზომავ ვინც ხეირით ზომავს ის ადამიანი ჩემთვის არის აბრალო ადამიანი ვინც ზომავს თანხებით და ხეირით და რამე თანამდებობის საკითხების მიღებით და თანხა არ გაზომავდით? არა არანაირად არანაირად თანხა არ გაზომავდით. 2 მილიონი მოქცესო ამბობდა თავპროკურორი ზოდელავა. სოდელავა ამბობდა მას ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის საუბრობს ამ 2 მილიონზე, მაგრამ ვისაც სურს ასეთი რამე ვით საუბრობს და ამტკიცოს ფაქტებით და დადასტუროს. ესე საუბარი ერთია და დადასტურება ერთი შეიტანოს არჩელი, ანუ აღზრანს ის სამართლის საქმე რამდენია გადაწყვეტილი ის მიდა და გადაღებას კადრების გადაღებას. თქო ამაზე ბევრჯერ მისაუბრია, ეს არ იყო მხოლოდ ჩემი დავალება და მხოლოდ ერთ დაწესებულებაში, ეს არის მხოლოდ თავდაპირველ გამოძიებას სურდა, რომელზეც ადგა ერთწუთიკებას ხვდა. თავდაპირველ გამოძიებას სურდა, რომ აი ეს კონკრეტული შემთხვევა ერთ კონკრეტულ დაწესებულებაში, ერთ კონკრეტულ დროსა და სივრცეში წარმოეჩინა. ამას არ მხოლოდ ერთ დაწესებულებაში, ეს 18 დაწესებულებაში ხდებოდა და კითხვისას განაცხადა თავმჯდომარის მოადგილე ჭაკუამ, რომ 18 დაწესებულებაში დარეგებული იქნა ვიდეო კამერები, მხოლოდ სხვა მიზანით დაასახელა ამ კამერების დარეგების აღწერა, ის სხვა პატიმრების უსაფრთხოების დასვის კუთხით და მიზნით იყო დარეგებული, მაგრამ ფაქტია დაადასტურა გამოძიებისას 18 დაწესებულებაში დარიგდა და ფაქტიო დარიგდა მხოლოდ კონკრეტულ თანამდებობისათვის, სადაც მე ვიკავებდი იმ პერიოდში. მე როარ ყოფილიყავ სხვა იქნებოდა სხვა დაევალებოდა გადაღება. ხო, თქვენ ხო 18-ში არ შედიოდა? არა, 18-ში, მაგრამ 18-დან ერთი მოხდა რომ მე გამოვიტანე. უბრალოდ ეს წარმოჩინდა რომ გდანის დაწესებულება მოშტომ ხოლოდ ჯოჯოხეთი ამ ქვეყნიური და არჩენ 17-ია. და არჩენ 17-ია, მაგრამ სერიალობა არის ის. ეს ჯოჯოხეთი თქვენ გამოიწვიეთ ნაწილობრივ თუ ხოლოდ აფიქსირეთ? ჯოჯოხეთი მე არ გამომეწ ჯოჯოხეთი გამოიწვია ამ სისტემის და ამ მარსებელმა, ვინც არის და ვინც დღეს თამამად საუბრობს ჩემს წამებლობაზე და მიწოდებს ხან სადის ხან დამნაშავეს ხან წარმოუდგენელს და არ გვის ყველა უდანაშაულო პრინციპს მიუსოფროთ. მე გაჩნიათ ფტები არაუნდის ბატონო დავით, მე მითქვი ამაზე, მე ამ სისტემაში მუშაობდი, მე ვიყავი სისტემის ნაწილი, თუნდაც ის კადრების გადაღებას აყენებდა ტკივილს. ადამიანმა ხო არის ცოდა, ის ვიღებდა ეს გადაღება ხო, თქო თქვენს და მე მგონი ამაზე შეკითხვა, შესაძლებელია წამ მიეყენები და ტანჯვა იმის გადაღებისას. თუნდაც გადაღება შესაძლებელია ტანჯვას აყენებდა. თქვენ იწვევდით მათ გადასაღებად? არა, არანაირად არ ვიწვევდი, არ ვგავდი სპექტაკლებს და არ ვგავდი სცენებს და როგორც კარგი, მოდი ხანდა შეხედოთ საკითხს. თუ კი დაუშვათ თქვენ არ მონაწილეობთ იმაში, რაც აღმოჩენილია ფილმში. მე როგორ ვიცხობ каранტინის კადრებს, რომლებზედაც ყოველთან ხდება, რომ ეს არ არის თქვენი გადაღებული. თქვენს გარდა სხვა შორის. თქვენი გადაღებული კი არ არის, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ის კადრებიც, ყოველ შემთხვევაში შემოდგომაზე მეცემულ ინტერვიუში, თქვენ ამბობთ, რომ აკუბიაც და ფარულავაც მოქმედებდნენ თქვენი დავალებით. თქვა და მე ახლაც გავიმეორებ აკუბიას და ფარულავაც მე გავოცანი ლომიას, მე ჯერ გავოცანი ფარულავა, შემდეგ ფარულავამ გააცნო აკუბიას, იმიტომ რომ კაცობაზე არ ვლაპარაკობ. ლაპარაკია იმაზე, ვინ ეუბნებოდა მათ ეს გადაეღოთ. ლომია ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში, რომელიც გამოქვეყნდა, რომ ისე უბნებოდა მათ. ზუსტად ამ კონტექსტში ჩემთვის ლომია უბნებოდა. ჩემთვის არა აღნიშნულობა. ლომია უბნებოდა, ლომიამ თქვა, არ არანაირი პრობლემა არ არის. არა, მე მაინტერესებს თქვენ უბნებოდით, რა სადასტურებთ თქვენ? მე ვადასტურებ ის, რომ ფარულავა თუ აკუბია უთქვენოთ იღებდნენ каранტინის კადრებს? არანაირად არ იღებდა უჩემოთ.
ყველა ვიყავით საქმის გულში, ყველა ვფლობდით ინფორმაციას, რა უნდა გადაღებულიყო, როდის უნდა გადაღებულიყო და რომელ დღეს უნდა გადაღებულიყო. ეს ყველაფერი ვიცოდი. მიუხედავად იმისა, რომ მე ვიყავი შორ საქართველოსთან. მაგრამ ეს იცით, ესე დეტალებში საღმობა მე რა. დეტალებია საინტერესო. კი ბატონო, არ არის პრობლემა, მაგრამ პრობლემა ის არის, აიდგერ მიყავთ გამოძიებას და რაიდკა და რაზე დგას ეს დღე. სამ გამოძიებამდე მივიდოდა საქმე. როცა თქვენ ფირზე აფიქსირებდით არაადამიანური მოპარობის ამ სახვალ ქმედებებს. ადამიანის ღირსების შემახვა ქმედებს, ადამიანის წამებას. არ გაჩენიათ სურვილი გამოქმოგებოდეთ იმ ადამიანებს, ვისაც აწამებდნენ ღირსებას ულახავდნენ. ვიქმოგებოდი რა თქმა უნდა, ვიქმოგებოდი მე გაზეთის პრესის ფურცლებიდან, ასაულ დასაულიდან ბერჯერ მითქოს. არის ცოცხალი მოწმე ბატონი დაზდავითაი, რომელიც აქვეყნებდა ასაულ დასაულში და ასაულ დასაულიდან გამოქმოგება ერთია, ადგილზე რასაკეთებს. ადგილზეც ვიქმოგებოდი რა თქმა უნდა. როგორ ექმოგებოდით? რა თქმა უნდა, როგორც მე შემეძლო იმ ფორმით, ამას მე ჩემთავზე არ დავიწყებებას, შეგიძლია სხვა ბრალდებული ფიქრობა. როგორ ფიქრობთ, რომ ადამიანს აწამებენ და გვერდში დგას კაცი, ვინც ამას კამერით იღებს, ეს გამოქმოგების ფორმაა? არ გადამეღო, მაშინ უნდა წამოსულიყავი სამსახურიდან, უნდა დამიტოვინა. ეს არ არის პრობლემა, მე დავწერი თქვა, ბატაკს ამოვიდეთ სამსახურიდან. თქვენ იდექით იღებდით და დაუშვათ ვიღაც სხვა იდგა გვერდით და ის აწამებდა. თქვენ თანამდებობრივად მაღლა იდექით იმ სხვაზე? არანაირად, არანაირად. მე ვეყავა თანამდებობას, მხოლოდ ერთი ადამიანი იყო ჩემს დაქვემდებარებაში. ეს ხო ჩემი თანაშემწე განაჩენი არავინ არ იყო ჩემს და მხოლოდ იმიტომ რომ თქვენ არის ისინი არიყვენ თქვენი ხელქვეითები თქვენ არ შეგეძლოთ დაგეშალოთ მათთვის ეს იყო სისტემა სადაც ადამიანი მუშაობდა ერთმანეთს ერთი ადამიანი მუშაობდა მეორეს შენი ყოველი ნაბიჯი იცოდა კონტროლდებოდა და იცოდა ზემშემა ზემდგომა ანუ შენ იქ ელემენტალოთ იმ ვიდეო კამერის ჩართვას კი ფიქსირდებოდა და შენ ვიდეო კამერის ჩართვას არ იყო ვიდეო კამერა პატარა მინი ვიდეო კამერა იყო დიდი ჭუელური ვიდეო კამერა რომელიც ყოველი წუთი ჩართვისას ფიქსირდებოდა ხელმძღვანელობის რატომ არ დაწერეთ არცერთხელ პატაკი დაუსვას სახელზე ასეთი შეკითხვა იმის აღსანიშნად რაც ხდებოდა იმის შესატყობინებლად რაც ხდებოდა იცით ერთი ქართული ფილმი გამახსენდება ფრანგული თუ იცოდი ვისთვის მეთქვა ვისთვის კალმახელიძესთვის მეთქვა არ იცოდა სიტამაში რა ხდებოდა შაშკინისთვის მომეხსენებინა თუ ბაჭუახალაიასთვის რომელიცთვის მიმემართა მისულიყავი ცით მე სასამართლო გადაწყვეტილებას გადავდო რა თქმა უნდა მოსამართლე ორ ადამიანს როგორც რა თქმა უნდა თქვენ ორ ადამიანს იმათ რატო მუხლი შეუცვალა წამების მუხლი გადაუკვალიფიცირა შეუტყობინებლობა დანაშაულის ხოლო ის ორი ადამიანი იყო დანაშაული იმ ორმა ადამიანმა დაფარა დანაშაული გულისმომჭაჭიას და ელბაკიძეს ხოლო ის ორმა ადამიანმა არ შეატყობინა ბა ადამიანს დაუდე საპროცესო შეთანხმება საპროცესო შეთანხმება დადება ეს იყო პროკურატურის გადაწყვეტილება პრეროგატივა მე მაგაში არანაირი უფლება არ მაქვს ჩავერიო სხვა პირებთან დაკავშირებით და არანაირად ეს სასამართლოს თულაპარაკო პროკურატურაზე რატომ აგიდან თაცყეინო კომპეტენციას ჩალებს ფლომი არ მაქვს სასამართლოზე მე მოსამართლეს დავუბრო ორ ადამიანს შეუცვალა მუხლი წამების რომ მათ ვერ დაუმტკისეს არასდროს არგუმენტების გამო და შეუც გადაუკვალიფიცირეს შეუტყობინებლობაზე დანაშაულებს ხოროთ ის ორი ადამიანი იყო შეუტყობინებლობის ხვეპლი ვინცაც დღეს საჯისი ხდიან წელთან ახევა საპრობილეში ერთ ჩემ კითხვას მინდა დაუბრუნდე, რომელსაც კონკრეტული პასუხი ვერ მოესმით. როდესაც კითხეთ რომ ვინმე გავალებდა თუ არა ამის გაკეთებას, თქვენ თვითონ კი მავალებდა და პრინციპში ჭაკუა ახსენეთ იგივე კონტექსტში, როგორც კამერების დაბრიგებელი. იყო ეს ჭაკუას უშუალო პირდაპირ დავალება. ჭაკუას უშუალო, როგორც განმარტავს გაგამ ჟურნალისტზე თავმჯდომარეს მას ხო ჭაკუას უშუალო გადაწყვეტილება. აწამეთ პატიმრები ეს ჭაკუას. ჭაკუას დავალება. მიზანი რა აქ დარიგებს? ეს იყო არტიკულირებული, სიტყვიერად გამოთქმული აწამეთ პატიმრები. იყო ბრძანება? ეს იყო კომპრომენტაციის მოგროვება, ანუ კომპრომენტაციაში გულისხმობდა ყველა ის ჩამონათვალი, ყველა ეს ფორმე, მეთოდები, რაც მე ათერჯერ ბრავალჯერ განმარტავს. ანუ რაც უნდა რომელი კატეგორიის პირებსაც უნდა შეგროვებულიყო კომპრომენტაცია, ანუ იქ უბრალოდ ელემენტარულად გადაღებაც ნებისმიერი ადამიანის იყო კაცრად გაწერილი და არ იყო ეს ელემენტარში მოგდომებოდა ვინმე ცემა წამება გადაგეღო ჩაგერტო კამერა მისულიყავი გადაგეღო. ეს მარტივად იქ არ ჩანს, ვისაც უმუშევია და ვინც იცის საპრობილეში და ვინც იცის სპეციფიკა და ვინც ყოფილა თუნდაც იქ ვისაც მოუხდია საჯელი იქ და იცის გარემო იქ ატმოსფერო ყველა დაადასტურებს ამას ის ელემენტარულად იქ გადაადგილება და ყველაფერი კონტროლდება და ყველაფერი აღარ იცხება. მაინც ვერ გავიგე ჭაკუა გავალებდა თუ არა პირდაპირ აი ამ სიტყვებით მატიმრების წამებას და ცემას. კომპრომენტაცია შეიძლება მიღწეულ იქნეს თქვათ რაღაცა დამატებითი ჩვენების მოპოვებით ყოველგვარ ფიზიკური ძალდატანების გარეშე. თუმცა აქ არ არის გამორიცხული მორალური ძალდატანებაც, ხო? მაგრამ იგივე გიორგი ლომია ამბობს ასეთ რამეს, რომ ჩვენ, როდესაც ხელთ ქონდა გვედუკაციის კადრები, მივხვდებით, რომ ამით ბევრი არაფერია გამოვიდოდა. მე ხა მე ზუსტად არ ვციტირებ, მაგრამ ამის სიტყვების აზრი ეს არის. და მათ სჭირდებოდა სხვა რიგის კადრები. და მას მიაჩნია, რომ კარანტინის, ეგრეთ წოდებული კარანტინის კადრებმა, ანუ პატიმრების ჯგუფური ცემის კადრებმა შეასრულა
Ես կրիտխես պրեզիդենց, պրեզիդենց պան գանմարդամար Սոցխիսկադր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 իսկ
როგორ არის ციხეში მუშაობდი და თქვენი ადამიანს ხედავდით ხშირად? ჯამრთელია თუ მენტალურად ამბობთ? თქვენ უნდა ტოვებდა შტაბეჭილებას. თქვენ უნდა ტოვებდა შტაბეჭილებას შეურაც ხათვის. და თქვენ შეგეძლოთ შვიდად გეყურებინათ, გაგეჩერათ მისთვის, ან სხვას დაეჩერათ ცოცხი და თქვენ გადაგიღოთ ფირზე? ბატონო დავით, სულეთია ის ცოცხი სად არის? თქვენი მე გამეჩერა, მე ჯერ მე არავის არ გამიმიყენებია შეურაც ყოფა ძიბხეში და არ მიწამებია. ან სხვას მეთქი მე დაუშვი რვე ვარიანტი. თქვენ თავარზე არამახვილებთ ყურადღებას და სულ სხვა იმ კონტექსში გადაყავთ. თელი დიალოგი, ეს არის თლიანი გამოძიების პროცესი. რაზეც დგას დღევანდელი გამოძიება, რაზეც დაიწყო ეს იყო. რაზეც მე გავაპროტესე თავიდან და გამოაცხადე შიმშილობა, რაზეც მე შეხვდი თავარ პროკურორს. ეს იყო ის, რომ თელი ეს გამოძიება მიმართულიყო მხოლოდ ერთი ვექტორისკენ, რამენერა ჩირკი მოეწყო ქართული ოცნებისათვის და ეკავებინათ ღარიბაშვილი ამის და ყოფილიყო ქართული ოცნება დამნაშავეთა პარტიად გამოცხადებული. ამისათვის ძალდატანებით, ცემით, წამებით, იძულებით მიიღეს აღიერებითი ჩვენებები ადამიანებს. ეს დაკავებაში. თქვა უნდა ღარიბაშვილის დაკავებაზე იყო საუბარი, კომპრომიტაციაზე იყო საუბარი, როდესაც ფჭილები დააზრეს. დღეს განმარტებით შეხებთ ბორის ფარულოვას აწამეს, მხოლოდ იმის გამო, რომ დაეწერა აღიერებითი ჩვენება. ასეთი აღიერებითი ჩვენება პირველად გავრცელდა თქვენ ნახეთ 19 სექტემბერსვე და დააკობია ცემეს, ეძვირეს რომ გაერცელებინა აღიერებითი ჩვენება, მან აღიერა დაკვეთა ჩემს მიერ თანხის გადახდა, ამასთან დაკავშირებით შემდეგი ჩასვლის დაცვის მოწვის დაცვის პროგრამაში და არსებობს ამის დოკუმენტაციაც, ვისი დაწერილი პატაკი ზოდელავას სახელზე, შემიძლია წარმოგიდგინოთ, აი აგერ დაწერა განცხადება ჩართვის პროგრამაში, რომ მე ვითანამშრომლე გამოძიებასთან ეს ლადუნდობა დაუკაცემ დაუკვეთა და გადაიხადა თანხა. ასეთივე აღიარებით ჩვენ უნდა მიიღოთ აკუბიასგან, უკაცრავად ფარულავასგან, ფარულავა დომილის ფლობა გამოიყენა აწამეს, მაგრამ ამისთვის ხელი ვერ დაადევნეს ვერჩემს და ვერც ბატონ ირაკლი ღარიბაშვილზე. ამის შემდეგ უნდათ გასულიყვნენ შემდეგ ბიზნესმენ თამაზელის ბარაშვილზე, დაიბარეს ეს კაცი, იყო ზეწოლა მასზე, დაკითხეს შემდეგ უკვე სიტუაციები. ისე რეგულარულად გირიცხავდათ ფულს? კი ბატონო, მირიცხავდა, მე გარეთაც ვიყავ, მეგობრობდი და ახლაც მეხმარება ბატონი თამაზ, დიდი მადლობა მისთვის ბატონ თამაზ, ახლაც მეხმარება, მე ასე ვარ. ასევე მესამე მოწმეთ იყო ჩართული, რაც ამყარებდა კონტაქტს ჩემსა და ქართულ ბიზნესს. ასევე მესამე სანამ გადასცემდით ლომიას, მე როგორც გამოვიტანე კადრები, მაშინვე დაუკავშირდი ლომიას, ვეძებდი გზებს, მაგრამ მაშინვე არ მინახებია, მაშინვე ნახე რამოდენიმე პიროვნება, მათ შორის დაადასტურებს თამაზელის ბარაშვილი, ვისთან ვიყავა მის უდ ადამიანთან და მინდოდა ეს ადამიანი ჩართულიყო ამ პროცესში. ის ამბობს, რომ თავიდანვე სკეპტიკურად მოიკიდა ამას. ის დავიცი მე და მაინცაც არგენდობოდათ, რადგან ციხის პერსონალს წარმოადგენდით და ფლანცად დაკაცა. მე ამას კეთვით, ის ბატონი გიორგი აცხადებს, რომ უფრო მეცაც ხადებს, მაშინ მე შეგახსენებთ, აცხადებს, რომ გამოიტანა მეოთხე ნახა, მე შეიძლება მოთხოვა დამიტოვა, მე ორჯერ მენდიხო და ამცადი ისე ჩაუტოვე, თუ არ მენდობოდა უკვე ეს მისი პრობლემა, მაგრამ ვიცით თავი იცი სხვა პრობლემა და თუ დავიცით თავის სისხლის სამართლის პასუხისგებლობას, როგორ განგიმარტათ ეს პროკურორმა, რაზე შეთანხმდით? არსებობს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ნორმა მუხლი, რომელიც თავად საქართველოს პრეზიდენტმა 2011 წლის 17 ივნისს შეიტანა. ერთ დღეს, ერთი ცვლილება შეცვალა საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის ერთი მუხლი. სიტყვა ბრალდებული ამოიღო. ვის მიმართ გამოიყენა ეს ნორმა საქართველოს პრეზიდენტმა? ვის რამდენი ნორმა ასეთი გამოყენებული? ეს კატეგორია უფრო აინტერესებდა ჩავრდებულის სასჯელის გასრულად გათავისუფლება დაუშვებელია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის ჩამოთვლილი მუხლები 52 მე არ გულისხმობ ეს ჩემს მიმართ გათავისუფლებულ დანაშაულთა საქმეებზე. ჩავრდებულის წერია. დიახ, და აქ ამოიღო სიტყვა ბრალდებული. რაც ჩემს მიმართ იქნა გამოყენებული და თქვა, მაგრამ რატომ ამოიღო ეს საკითხავ? ვის მიმართ გამოიყენა? რამდენი ზომა იყო ასეთი გამოყენებული? აი ეს სტატისტიკა სად არის?
ერთი რვი კითხოს მარ არის თქვენ დახელთა გაქვთ მე არ ვიცი ვის მიმართ იქნა გამოყენებული მაგრამ დღეს უკვირთ რატომ გამოყენებული იქნა ჩემს მიმართ ძალიან მარტივი უნდა იყოს მაგ სტატისტიკის მონახვა არსებობს შეწყალებები არსებობს უდოები ეგრეთ წოდებული თუ ლაპარაკია ვის იმეს პასუხისგებლობიდან დახსნაზე და თუმცა ჯარდებულებზე ლაპარაკი და არაბრალდებულებზე ხო არც მე ჩემთვის პრობლემა არ არის და არც მაინტერესებს აი ეს ამ ვოდის ამოიღო ვის მიმართ გამოიღო მაგრამ ისე ჩემს მიმართ როცა არის აქ საუბარი თქვენს მიმართ ამუხლებით იყო საქმე აღძრული 154 არც ეგ მაინტერესებს სიმართლე გითხრათ რა თქვენ ბრალდებული იყავით ციხე გამოქრებულად რა გაგეძებოდა ბრალდებს ადიშვილმა და ზოდელავამ და სააკაშვილის გამოძიება რაში წამიყენა ბრალდ რამუხლებით აღძრა ჩემს მიმართ ძალიან არ მაინტერესებს სიმართლე გითხრათ მაინტერესებს გამოძიება დაწყებული იყო ერთი მიმართულებით. ხოლო და მხოლოდ კომპრომენტაცია მოხდარიყო ჩემზე. ყველა მოწმეზე იყო ზეწოლა, ყველა მოწმეზე. ჭილების დაძრობით დამთავრებული, ყველა თანამშრომლებზე. ჩანერგია თანამშრომლებს დაწყობა. ხოლობა და წამება, ხო გედებოდა ბრალად. 500 გვერდიანი, 600 გვერდიანი საქმე არის. გედებოდა თუ არა ბრალად, არ ადამიანურ მოპყრობა და წამება. არ მაინტერესებს რა ბრალის კა. ადიშვილი ზოდელავას გამოძიება მე რა შემდეგ და ბრალს. ადიშვილზე და ზოდელავაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის ეხლანდელ პროკურატურაზე, რომელსაც თქვენ ბრალისგან გადათავისუფლდით და უბრალოდ გეკითხებით, რა იყო ამ ბრალის შინაარსი? ამ ბრალის შინაარსი გუშინ წინ განმარტა თავარმა პროკურორმა და მე იმაზე მეც რა გადავამატო რაც განმარტა და რაც არანაირი სრული არ მაქვს გამეორების, მაგრამ მე თავარია თქვენ უბრალოდ თუ გაინტერესებთ რამდენი ადამიანის მიმართ გადაცემულა საქართველოს უცხო მოქალაქის საქართველოს მოქალაქის საქმე უცხო სახელმწიფოსათვის. გაგიგიათ ეს ფაქსმენია? არა, ეს არ მეჩვენოს ჩვენი გადაცემის. არა, თქვენ არ მეჩვენეთ, მაგრამ ეს არის ყველაზე მთავარი ჩემთვის. საქართველოს მოქალაქის საქმეს გადაცემენ უცხო ქვეყნის საქმის ორგანოებისთვის გამოსაძიებლად. იმ ადამიანს, რომელიც მე ვახსენე, კავშირი ქონდა ქურდულ სამყაროსთან, რომელზეც თქვენ ეჭვი გაქვთ, რომ შესაძლო მენტალური პრობლემები ჰქონდა და აი ცოცხის ეპიზოდის ფიგურანტს. როცა ეკითხებით ქურდი ხარ? არ ვიცი, მე აღწერე იქ სასამართლო გამოძიებისას ის როდის რა გურ შევესწარე, როგორ გადავიღე, რა მე რა გადავიღე, ის ხო, მაგრამ მე არ ვიცი, ქონდა თუ არ ქონდა, რა შეხება ქონდა, როგორ ქონდა. ცით ეს პრობლემა და ეს კადრი აწუხებს სწორედ იმ ადამიანს, რომელსაც ვერ მოუნელებია ქვეყნის თავზე. ერთი ჩანაწერი მოვისმინოთ თუ შეიძლება და დავიცვათ სიჩუმე. მე ხთხო რესურს გაუშვას, ოღონ კადრების garaში. ინდა. სამახსოვროდ. ქურდის პატივზე გიქხები. ჰა? გიქხები მეთქი. გიქხები. ხელი უკან დაიდები. გიქხები ბიჭო. გიქხები. იტყვი თუ არა. მიდი. აბა. აი, რა გული იწყავ? მე ხო წერი რა. ომი. თხო. იტყვი თუ არა ბიჭო. იტყვი თუ არა მეთქი. ასე იგნებს? არო, ასე იგნე ბიჭო. აა, აი, რა თქო? რა? ასეთ კადრებს, ასეთ კადრები არის, ხმა იყო. თქვენი ხმა? ასეთი ხმები, ასეთი კადრები, საქართველოს პრეზიდენტს აქვს 13000. თქვენი ხმა თუ არა? ქურდებს პატივცემ არ შეიგინებ. თქვენი ხმა თუ არა? ამ შემთხვევაში თქვენ რა კადრი გამოიყენებთ? მე არ ვიცი, გაორჩემს ხმას, მაგრამ ესა თქვენი გავრცელებული კადრი, ჩემი ხმა თუ არა? მე კადრი არ გამორჩელებ ხმას, და მომას მეთ მე არ ვიცი, ჩემი ხმა თუ არა? გავრჩემს ხმას, რა თქმა უნდა გავრჩემს ხმას, მაგრამ მე არ ვიცი თქვენ რა გავრცელებთ აქ ამ შემთხვევაში. ციხეში პაროდისტები გყავდათ, რომლებიც გვაძავდნენ? არც მაგრამ ეს კადრესაც თქვენ ავრცელებთ, კარგად გამიგეთ. კადრს არ ავრცელებთ. უფრო ხმას პროგრესს რაოთ. თქვენ ამბობთ კადრს, მე ავრცელებთ ხმას. როგორც ჩვენ შეიძლება წარმოგიდგენიათ, რასაც ავრცელებ. არა, იცით, მე წარმოგიდგენია თქვენი სამჯერ, ოთხჯერ ახსენე სიტყვა კადრი ამ ხმის გაგონებაზე. Ну, вот, წამოთქვა, მაგრამ და ჩემთვის ხმა არის. წამოთქვა ნაშილები, წამოთქვა შეიძლება არ იყოს შემთხვევით, ხო? თქვენ ჩემთვის ახლა უბრალოდ რიგით პროკურორს განსახილეთ უმეტ პროცესზე შემთხვევით. მე კითხვებს გისვამთ. უბრალოდ ძალიან გამსგავსებს ჩემს პროკურორს, რომელიც დაჟინებით ცდილობდა ჩემს დანაშაულში მხილებას ხოლოთ იმიტომ, რომ მას უნდოდა ეს. ხოლოთ იმიტომ. პროკურორმა თქვენ გაგიშვა ცისხლის სამართლის პასუხისგებლობისგან. არა, მე სულ პროკურორს, რომელიც ცდილობდა ჩემს დანაშაულებას სწორედ მაგ მომენტში. მე მეკითხები, თქვენი ხმა თუ არა? არ ვიცი, მე ხო გითხრათ, მე გიმკიცებთ ამას. არა, მე სხვა რამეს გასოლად გამიგეთ, რა ხმას მოვისმინე მე აქ, ეს გავჩემ ხმას. მე როგორ გითხათ ხა ჩემი ხმა თუ რა ეს? მე მახსენდება მაკომპრომიტებული მასალა რუსეთის გენერალურ პროკურორს კურატოვზე და მაშინ იყო ასეთი ფრაზა: ადამიანი, რომელიც გავს გენერალურ პროკურორს, человек похожий, ხო? ასე ველაპარაკობ თქვენც ახლა, ოღონდ საკუთარ თავზე და არა სხვაზე. კარგი. ერთი კითხვაც.
Brüsselში აღმოჩნდით თქვენ, გახსოვს ამ კადრების შემდეგ და იქ მოგიხდა უთანხმოება ბლადაძესთან, მერა ბლადაძესთან, რომელიც წარმოადგენდა იმხანად როგორც მახსოვს ობიექტებს ბრიუსელში. მან თქვა, რომ ამოიცნო თქვენი ხმა კადრებში და ამიტომაც მოგიქცათ ასე. ანუ არის კიდევ ერთი ადამიანი, რომელიც ადასტურებს, რომელიც მიიჩნევს, რომ თქვენ არამარტო აღბეჭდავდით წამებას და არადმენურ მოპყრობას ციხეში, ციფრულ მატარებლებზე, არამედ მონაწილეობდით კიდეც ამაში. და ვინ არის ადამიანი? წარმოადგენდა ობიექტებს თავის დროზე, ნუ მე როგორც ვიცი, ხო აღარ წარმოადგენს. ხო არა, კონსახელი და გვარი ხო აქვს. და მე რა ბლადაძე მე ხო აქვს, ხო. ბლადაძე. და ამის გამო ქცემად კიდეც. მართალია? არ მაინტერესებს თქვი, ეგ ისტორია მე რა მცემა, რა მითხა თუ ბლადაძეს პირველად საერთოდ. არ მაინტერესებს. ნაბუდვარს მე პასუხს ვერ გავცემ. მათო ნაბუდვარს. ხა, შეიძლება გამორიცხოთ ეს სიმართლე იყოს? მე ამ პასუხი ეგაკეთეთ. კარგი. თქვენთვის არავის არ წაუყენებია ბრალი. თქვენ გიყავთ ბრალი, არ გაინტერესებს რომელიც ადეშულ და ზოდელავს წაგიყენეს, მაგრამ თხოვთ გაიხსენოთ. ზოდელავს და ადეშულს დავანებოთ თავი. ბრალი დანაშაულის დაფარვისთვის. დანაშაულის დაფარვისთვის. დანაშაულის დაფარვისთვის თქვენ თვითონ წაგიყენოთ ბრალი, ბატონო, დავით. მე ვერ ანაერ ბრალს ვერ წაგიყენებ. თქვენ ციცოდით, არ იცოდით რა ხდებოდა ციხეებში? არ იცოდით საერთოდ. არ წარმოგედგინოთ რა იცოდით. წარმოდგენა ერთია, ცოდნა მეორეა. არიცოდით მასშტაბები რა ხდებოდა ციხეში, არიცოდით რა ხდებოდა მასშტაბები რა ხდებოდა პოლიციაში, რა ქვეყანას შემდებოდა რა იყო. უკაცრავად, თქვენ მე მგონი ვართ რა. არა, მე მგონი ხარ წამყვანი როგორც ჟურნალისტი მოქალაქე. უბრალოდ გეკითხებ თუ იცოდით რაც იწერებოდა ტელევიზიაში, პრესაში, რაც ვრცელდებოდა ტელევიზიით და რაც გავრცელდა რაც რეალურად ნახა საზოგადოება. მე სხვა რამე მეკითხე თქვენ. მოდი ახლა იმ კითხვას დაგისვამთ, რომელსაც თქვენ არც ნატრობდით თუ არა, მაგრამ რომელიც გამოცნობასაც შეეცადეთ, რომ ეს კი მომდევნო კითხვა. რას უნახავდით ამ კადრებს? რატომ გახდა მათი გადაცემა საჭირო ლომიასთვის, როცა შეგეძლოთ თავადვე თქვენი სახელით გაგერცელებინათ ისინი? როგორ გამერცელებინა? საერთო შევარდნილი ყავი კასეტით, თქვენი კითხვა, თქვენი პასუხი. როგორც გავრცელდა, ისე გაგერცელებინათ. მიგეტანათ თქვათ რომელიმე ტელევიზიაში, აგეთურთად ინტერნეტში. და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მოგეწიათ საჯარო პრეს კონფერენცია და იქ გაგერცელებინა. თქვენ ამას ახლა რეალურად საუბრობთ რომ მე ამ მეკითხებით თვა? არა, მეკითხები რატომ ინახავდით ამას? შიშის გამო რომ გაგისწრებოდა? და შიშის გამო რომ მქონდა მე არ გამოვიტანდი ამ კადრებს და სახში არ ვცვან ახებდი ლომიას, არც გადავცემდი და არც გადა ჩამსახფში არ ჩავთავდი არც აკობიას, არც ფარულავას. მოდი სხვა კითხვა დავსვათ. ფიქრობთ რომ აი ახლა თქვენი სიცოცხლე არის დაცული? არა, არა. არც შემი და არც თქვენი, არც ეს სწორია დასული მქონდეს. არა, თქვენი სხვა შემთხვევა, ჩემი სხვა შემთხვევა. რა შეიძლება ახლა ემუქრებოდეს აც თქვენს საფრთხოებას? არ მინახავთ რა ციცოცხლე ვეხმარო? ვერ გეტყვით. ეს რა იმემუქრება? არაფერი. გაქვთ სრული უსაფრთხოებისგან და? კი ბატონო. თქვენ ყველაფერი ნათქვამი გაქვთ დაკავშირებული ამ საქმესთან, თქვენ საქმესთან? კი ბატონო. არაფერი დამალული და ფარული არ არის. არაფერი. ირმა ინაშულთან უნდა გაკავშირდეთ? ქალბატონო, ირმა გავიცანი ბრიუსელში. ეს იყო სექტემბერი 20-21 2012 წელს. ანუ არ ვიცნობდი რა ქონი არანაირი ურთიერთობა. კადრები რომელიც გავრცელდა, რომლის ავტორადაც გასახელებენ თქვენ. ხო, თქვენ ლაპარაკობთ სისტემის ხილებაზე, რეჟიმის დასასრულზე. მაგრამ უნდა ითქვას რომ იმ კადრებში რეჟიმის ავტორები, კადრების ავტორები რეჟიმის ავტორები კი არა, სისტემის შემქმნელები უბრალოდ. და კადრების შემქმნელები შეიძლება ერთმანეთს ემთხოვდნენ. ხო? ანუ თქვენ, თქვენივე ასე ვთქვათ, კიდე ფოტოგრაფიული მოღვაწეობით გამოისყიდეთ თქვენივე დანაშაული? კადრების შექმნით იქნება რეჟიმი? ხო, და თქვენ ამბობთ რომ დანარჩენ 17 საპროველეში არაფერი არ ყოფილა. ვინ საპროველი ყოფილა? თქვენ თქვით რა არის? არაფერი ყოფილა, იგივე ხდებოდა რაც ხდებოდა მეორე საპროველში. ნადასტურებს ამას.
Ара, мы асия имеем такие базовые давит. Ам тут тоже вергадал, холод гдани сапробили, а мы ски китхуис нечаянно дасуй. Холод гдани сапробили, ой, сад самый белый, как он учёхти. Есть трамет и вообще кдебуда. Есть его система уйда нашавули. Система уйда нашавули. Ама смекер, ама сада спуре, сада субит патимари. Система уйда нашавули снишне биткуит. Система уйда нашавули. Холод расуто деб система уйда нашавули. Рашем тхоеше уйда нашавули система уйда. Цита, сейчас сами что вот гамарта, мы кидаем вот ходим за урон прокурором, мы с райко, рад сами сами без методы би, хоса этот гамок, не будут трамети уйда с себе уле баши, а та субит патимари, да кит ходи, тут схали мы с вами без мукана да. Ара, мега кит хабит, ткфенеул, твасазрис, данашавули система уйда, ракнис система уйда, данашавули. Книс адамияни, ром сатсакс, укатсравот, амидашевот, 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 то он мелит отзывы с директива, что это асет методы. Амера, где чирят ткоен да ракуйкнес президент, ткоен игебит, ткоен игебит, арапез арамбобит, там кадребишеса. Это спойлер ицода, туар ицода, это дана шауля, министрма, дес когда петрамент его что игебуда, сади медиуда, сади нахебуда, сади нахебуда, то носит сам медиата си пайз, он бит напомния. Ехлай мазесар скосру, бит сад арицода, кого нес президент мада, кого нес президент сайт, там не зия, мртеба, ар верц нос, верц минис. Хамет это спайлзе, лапаракоп чен, ехла, рацихо, лапаракоп полицияши, иди вехтебуда цихеши, хоэла система ши, о систему комплекс. Райцит хрондент, кон кон тус цихеши, мушау бинта и хаучи. Мы вици цихеши рацхдебуда, агер пактия сахезе рацхдебуда полицияши. Рацхдебуда гарет мусмене би, рацхдебуда сазогадоебаши. Эс эртианобаши куни систему дана шоус. Румил магалчино санзе миутитет камадзиеба станамшомлобисас. Ак ахсенет чакуас гвари, кидев румилзе. Цит ам сакмидан гамоопилия суха сакме румилец са цидзиебс. Тревставар габуатора госмевиция сари ада ишвили сак. Рома ра эс кадреби ада ишвили цопинка сари кне вода дамецкулт. Ромар Шегетхотис, Ром Алиб Дебахали, политикури зала, картули от снега. Киде уже и на хауди там кадребс? Титраец, да, садись, кит ми мартули от митцем, арана и тмит. Арана и рика ушири, ара кам кадребс, кауцелебас, картули от снега, садахал политикури зала, чаму калебебас. Виса цунда, мит така ушири, ба, сорвит сарит резко, кранс президенти, игрец судебули. Сорвит там адам миасус, рамен рад миябас, мият маснус, эс кадреби, картули от снега, рамен на ира, сорвит акет, кин, кой мартули, гамузи, бис вектори, да, сорвит амиз гамут, сем ден, ац амеб ден, патим рев, твитон из гамут зеблеб, твитон амиз гамут да, ац реб, парула вас, амиз гамут семез, да, чем за идзуле бит мият семени, чуэнеба, хуэлла чуэнеба, митсемули, эр сектембер, чем сем мимарт, хуэлла чуэнеба, сектембер, октомбер, чем митсемули. Другой рехла, Саакашвили, пока мы не зибас, мы доим чат ребул прокуратуры. Тут Саакашвили, Мартул, Сасам Мартус. Сусхара мы китхет. Китхет, Рамдехан, Шейн, Нехаудит, Кадреб, Сомер, Гамон, Шейн, Лихос, Политику, Дзава. Аренерет, Арем Тхода, Беги, Вимеоре. Аренерет, Арем Тхода, Ам Кадребис, Гамон, Зеуруба, Пахал, Кадреб. Арги, Маша, Сухара мы скитхаут. Тхода, Ам Тхода, Тхода, Мизани, Ам Кадребис, Кадребис, Сихо, Системиста, Им Режимис, Твистер, Тилис, Тасма. Он цихеши арсебули режимистуис, да ара политикури режимистуис, да политикури хелесуфлебистуис. Ткуен цармогедгинат эсе иги шесадзелеблат, ром им хелесуфлебис хелши шейлебода цихеши режими гамоцулиго. Цит туар гамоицулебода шем субуктебода майц. Рагас гавлина савицас икониебда. Мишнулоба ра камс. Туар икониебда, машин эсикнебода саратот крахе хелесуфлебис, айдгадас миеканебода кокана. Сихи, ари сахемцепо, сахемцепоши. Их хдеба зигитады, их гебулобс. Адамияни ракуйка наши цхороб. Не бисмир сахемцепоши. Игуалит на бомина худос. Поиндецеру система да мере гайги пра ракуйка на сахемцепо. Цоля тип стейли си бинзуре гроудебу да цихеши. Виса царуна хавс из периоди рац, ори са тормади цилис сектембра. Ткой на ирет, ткой на ирет, ткой на ирет, шем зурал шеше бодеш вихти. Ше сули гавит система ши, ткой на тавича генергатик, рата шигин дангамо гехрадда гем хиле бинати из. Асе შეიძლება ვთქვა? Асе შეიძლება ვთქვა. Хо, მაგრამ თქვენს გარდა იქ სულ რამდენიმე ადამიანი ჩანს იმ კადრებში, ხო? Და განზოგადება რა ძალით უნდა მოხდეს. Хоცა თქვენი კადრები პრევალირებს იქ და პლუს კიდევ აი ერთი каранტინის გადაღებული ერთი კადრი. ფაქტია და შედეგია მთავარი. Ამ კადრებმა საქართველოს პრეზიდენტს ათქმევინა სიტყვები, რომ ეს იყო სისტემური დანაშაული და ამ კადრებმა მისცა системури крахи, системури крахи, шауле, системури крахи, да, ам кадреба миса,
იმ პროცესების დაწყებას სათავეში ქვეყანაში და ცდას. ხო, კრახი სხვა, დანაშაული სხვა. კრახი შეიძლება სისტემას მოუვიდეს, მაგრამ დანაშაულის კონკრეტული პირები ჩადიან. სისტემური დანაშაული ხდებოდა. თუ არიწოდა ქვეყნის პრეზიდენტმა, ესაც მისი დანაშაული, თუ არიწოდა მინისტრმა, ესაც მისი დანაშაულია. პრეზიდენტი საუბრობს იმას და მეიყვა შემძრალი სისტემაში, იქ ჩანერგილი თუ ავი რაღაც სიტყვას ხმარობს, იყენებს. თუ ის არიწოდა და თუ მართლა ასე იყო, ისიც მისი დანაშაულია, თუ მწამებელი ვიყავი დღეს იქ იმ მომენტში. კარგი, ამით დავასრულოთ. კი ბატონო. აგძელებთ გააცემას ჩვენი სტუმარია ჟურნალისტი ირმა ინაშვილი. საღამოშდობის. გამარჯობა. სანამ მომზადდებოდით, მოინტერესებდა როგორ წარმოედგინეთ და მითხეს რომ წარადგენ როგორც უბრალო ჟურნალისტი, რატო აღარ ხართ ობიექტივში? მე ვარ ობიექტივის დამფუძნებელი. ობიექტივში წავიყვან 1-საათიან საავტორო გადაცემას. მე აღარ ვარ ობიექტივის ხელმძღვანელი უბრალოდ. კაი, მოდი დავიწყოთ ლაპარაკი ამ საქმეზე და რამდენიმე დამატებითი რეალია თუ არგუმენტი წამოწიოთ. თქვენ კრიტიკულად გამოეხმაურეთ მთავარი პროკურორის გადაწყვეტილებას, რომელსაც ის წარმოადგენდა და განმარტავდა ამ დღეების მანძილზე. საქმე ეხება ლადო ბედუკაძის დახსნის გათავისუფლებას სისხლის სამართლის პასუხისმგებლობიდან. რატო აკრიტიკებთ? რა ნაწილებში აკრიტიკებთ მის გადაწყვეტილებას? პირველ რიგში მინდა ჩემი სიხარული გამოვხატო, რომ 9 წლის შემდეგ მომიწვია საზოგადოებრივმა მაუწყებელმა და აღმოჩნდი თქვენს გადაცემაში. ამ 9 წლის მანძილზე იყო უამრავი ფაქტი მოვლენა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერი და კარი ჩემთვის და სხვა ჟურნალისტებისთვისაც არავის გაუხსნი, ამიტომ მე ვისარგებლებ შემთხვევით და მაქსიმალურად მოგაწვდით იმ ინფორმაციას, რაც საინტერესოა ჩვენი საზოგადოებისთვის. მე რაც შეეხება მთავარი პროკურორის გამოსვლას და პროკურატურის განცხადებას, მთავარი რამ მინდა ვთქვა, რომ რამდენიმე უზუსტობა იყო და უბრალოდ ამ უზუსტობებზე გავამახვილე ყურადღება. საერთო ჯამში მე არ ვფიქრობ, რომ რევიზია უნდა ჩავატარო მთავარი პროკურორის ამ გადაწყვეტილების, ან მისი სულისკვეთების, ან მისი საერთო დამოკიდებულების ამ თემისადმი. მე ვფიქრობ, რომ არც გამომძიებელი ვარ, არც მოსამართლე, არც პროკურორი და უჩემოთა ძალიან კარგად გადაწყვეტენ, ვინ უნდა გაათავისუფლონ და ვინ უნდა დააპატიმრონ. მე შემიძლია ის თქვა, რა უზუსტობები იყო. უზუსტობა იყო მაგალითად ერთ-ერთი ის, რომ ეს კადრები არ იყო აღნიშნული, რომ ეს კადრები, მისი დედნები და ასევე ტექნიკა ჩვენ მივაწოდეთ პროკურატურას, მე და გიორგი ლომიამ. ჩვენ ჩავატარეთ ბრიფინგი და საჯაროდ გადავეცით შემდეგ ეს ტექნიკა, კამერები და ასევე ვიდეო მასალები, დედნები ხას უსვამ საქართველოს მთავარ პროკურატურას. ასევე უზუსტობა გარკვეულწილად გომარეობდა იმაში, რომ каранტინის დაშლის კადრები არის გადაღებული დათა აკობიასი და არა ფარულავასი, თუმცა ორივე ამ ადამიანმა მიიღო მონაწილეობა ამ каранტინის დაშლის კადრების გადაღებაში პრაქტიკულად, იმიტომ რომ ფარულავამ შეიტანა ეს ტექნიკა და აკობიამ მისი სიცოცხლის რისკის ფასად გადაიღო ეს კადრები. ანუ მე ვლაპარაკობ უზუსტობებზე, უბრალოდ იმიტომ გამოვეხმაურე ამ უზუსტობებს, რომ მომავალში შეიძლება რეალობა და ისტორია დაამახინჯონ ხო სწორია და მე არ მინდა რომ ამ ისტორიის, ამ საქმის რეალური შინაარსის შეცვლის და დამახინჯების საშუალება მივცე ვინმეს. ორი თვის წინ თქვენ ლაპარაკობდით, რომ გაქვთ პატიმრებისგან მიღებული წერილები, სადაც პატიმრები უჩივიან ამ ყოფილი პატიმრები. ეხლა არ ვიცი მე წერილის ავტორთა სტატუსი როგორია, სადაც ისინი წერენ ბედუკაძეზე როგორც ჯალათზე, წამებელზე. ეს ნამდვილია? თქვენ თუ ფიქრობთ, რომ მე ამ შემთხვევაში გამოვდგები იმ რესპონდენტად, რომელიც ეხლა მის ყოფილ თანაგუნდელებს დაადანაშაულებს სხვადასხვა დანაშაულში, წამებაში და შემდეგ წდები. მე წერილები გაქვს თუ არა ბეცაბს? მე უამრავი წერილი მაქვს. მათ შორის ეს. ძალიან ბევრი წერილი მაქვს. ამაზე არ გპასუხობთ უბრალოდ. სადაც ასახულია, თქვენ ხო გაინტერესებთ სისტემურ დანაშაულს აქვს თუ არა ადგილი და იყო თუ არა ეს სისტემური დანაშაული, რაც ხდებოდა. ეხლა თქვენ პირველად გეძლევათ შანსი, რომ მე მომისმინოთ და საშუალება და გეუბნებით, რომ არ მარტო მოგისმინოთ, ამათ კითხვაც და ისო. ათასობით, კი ბატონო, ათასობით პატიმრის ჩვენება მქონდა მე მთელი ამ 9 წლის განმავლობაში, რომლებიც
ბიც ადასტურებენ რომ ისინი იყვნენ გაუპატიურებული. ხელკეტებით, ბოთლებით მე აღარ მინდა უბრალოდ ამაზე დეტალებზე საუბარი. მაგრამ შორის ბედუკაძისგან? შესაძლოა, არა, მე ამ შემთხვევაში სხვა პატიმრების ჩვენებებზე ვსაუბრობ. ბედუკაძესთან დაკავშირებული მასალები თქვენ შეგიძლიათ პროკურატურიდან გამოითხოვოთ და პროკურატურა ამ საქმეს მთლიანად გადმოგცემთ და წაიკითხეთ და გაეცანით საქმეს. მე არ მინდა რომ კომენტარი გავაკეთო ამაზე. ახლა რაზეც ვაპარაკობთ ეს გადამოგზავნეთ პროკურატურას? ეს მასალები რა თქმა უნდა მე ყოველთვის თავს უყრიდი, ანუ ვაძლევდი ამას სახეს ერთთიანი დოკუმენტის და მიმქონდა ევროპაშიც. და ასევე აქვისთვის უნდა მემეწოდებინა, მაშინ იყო სააკაშვილის რეჟიმი. აქ ვინმესთვის ამ მასალების მიწოდებას აზრი არ ქონდა. როცა პატიმრები წერენ თავიანთი ტანჯვის შესახებ, ისინი ასახელებენ კონკრეტულ პირებს? რა თქმა უნდა, ამ წერილებში დასახელებული არიან კონკრეტული მწამებლები. ისინი ყოველთვის ასახელებდნენ ამ ადამიანებს. თქვენ ინახავთ ამ წერილებს თუ უკვე გადაგვიზავთ? მე არ ვინახავდი, თქვენ ნუაწვებით შენახვას, იმიტომ რომ მე ამას არ ვინახავდი, ხელთ მქონდა და ვავრცელებდი საერთაშორისო უფლებადაცვით ორგანიზაციებში. იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში იყო რეჟიმი და უბრალოდ არავინ ამაზე რეაგირებას არ მისცემდა. ერთი წამი თქვით რომ მაგიდაზე მიდევსო ეხლა. როდესაც კარგით ეს გავიარეთ უკვე, როდესაც რუსთაველის ძეგლთან ვიდექი მე. გახსოვთ თქვენ და ვასახელებდი ციხის 29 წამებლის, ციხის 29 ჯალათის გვარს. მე არ მახსენდება რომ მაშინ დაინტერესდა რომელიმე ჟურნალისტი ან ტელევიზია და კითხა: "რა სია ეს? ვინ არის ეს 29 კაცი?" იქ იყო დასახელებული უამრავი ადამიანი: მკურნალაძე, ეს ბუთლიაშვილი და უამრავი სადისტი, რომელიც ჩვენებების საფუძველზე შედგა ეს სია პატიმრების ჩვენებების და ასევე ადვოკატთა თანამონაწილეობით, ადვოკატთა ასოციაციაც მონაწილეობდა ამაში. იმის გამო რომ მე არ მქონდა ტრიბუნა, ანუ არ ასეთი ტელევიზია არ მიწვევდა, იძულებული გავხდი რომ რუსთაველის ძეგლთან მიტინგზე საჯაროდ გამეხმაურებინა ეს სია, მაგრამ არ მახსენდება რომ მაშინ ან დავით საყვარელიძე აღშფოთდა ამით, ან ქალბატონი ნადირაშვილი, ან ბაქრაძე, ან რომელიმე მაშინდელი ხელისუფლების მაღალჩინოსანი. ეს არ მახსენდება. ჩემ პასუხში ის აქცენტებია, რაც აბსოლუტურად არ ცდება სიმართლის საზღურებს. მე თქვენ გეუბნებით იმას, რაც იყო. მე არაფერს არ ვიგონებ. აქეთ გეკითხებით, გახსენდებათ, თქვენ ხო ესეთი დაკვირვებული ჟურნალისტი ხართ, ხო? გახსენდებათ, რომ ჩემს რომელიმე ამ გახმაურებულ ფაქტზე, წამების გახმაურებულ ფაქტებზე, ვინმე დაინტერესდა? მაგალითად, თქვენ დაინტერესდით ამ ფაქტებით? არა, თქვენი გახმაურებული ფაქტებით მე არ დავინტერესებული ვარ, თუმცა მე შემიძლია გითხრათ, რომ მარტო პატიმრების მდგომარეობაზე, ციხეებში, მარტო პატიმრების მდგომარეობაზე და მარტო ომბუდსმენი ყოლია 8 ჯერ ამ სტუდიაში და არანაირი რეაქცია მაშინ მოგაცემს არ მოყოლია. ომბუდსმენი შორის მოდით ვთქვათ, ეს ის ომბუდსმენია, რომელმაც მთელი არქივი გაიტანა და სად გააქრო კაცმა არიცის და ბატონმა ტულუშმა პასუხი უნდა აგოს. მე ვფიქრობ გამოძიებაა ჩასატარებელი. თუ საწაიღო ბატონმა, არა დამარცხდა ჯერ ეს აზრი დავამთავრო. საწაიღო ბატონმა ტულუშმა ის მასალა, რომელსაც უწყვეტ რეჟიმში იღებდა ციხის ვიდეო თვალი. ყველა საკანში, ყველა დერეფანში დამაგრებული იყო ეს მასალები და იქ უამრავი ფაქტია წამების ასახული. მე პირდაპირ ვამბობ ამას. სამცხოდ ახლა აქტუღში არ არის, ნემისნაცვლად ვერანაირ პასუხს ვერ გაქცევ. ნუ რომ მოიწოდეთ კითხეთ მე რა. მას შეიძლება არ გაუჭირდეს ამ კითხვის პასუხისგაცემა. ეს არ არის ჩემი საქმე. ამ წუთას ჩვენ როგორ არ არის თქვენი საქმე? ეს არის ჩვენი საზოგადოების საქმე. საწავი და ეს ნაცვლად პასუხისგაცემა თქვენთვის ამას გულისხმობ, ხო? ვერანაირ თუ არ გაქცევთ პასუხს. ერთი რამ მინდა გავხსენო, მინდა კითხულობრო თუ იყავით ამ შეხვედრაზე. 2011 წლის თორსდები 20 თუ 21 ოქტომბერი იყო, როდესაც იმხანად პოლიტიკურ ასპარეზზე ახლად გამოსულმა ბიძინა ივანიშვილმა მოაწყო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციათა ნაწილთან და იქ რამდენიც ინფორმაცია გავრცელდა, იყო ლაპარაკი ადამიანის უფლებათა მდგომარეობაზე საქართველოში და მათ შორის პატიმრების უფლებებზე. თქვენ ესწრებოდით ამ შეხვედრას თუ არა? არ ვესწრებოდით, თორე გამახსენდებოდა. ხო. ეს შეკითხვა და ეს ამბავი მახსენდება იმიტომ, რომ რამდენიმე დღის შემდეგ ამ შეხვედრის გასვლიდან ეკა ბესელია და ერეკლე სესიაშვილი დღეს საპარლამენტო ორი მნიშვნელოვანი კომიტეტის თავმჯდომარეები წასულები იყვნენ ბრიუსელში და მაინტერესებდა ხომ არ წარმოადგენდა მათი ეს ვიზიტი ერთგვარ შემზადებას ან იანდაგის მოსინჯვას იმ ამბებისა, რაც ბრიუსელიდან ეუწყა საქართველოს
ერთი წლის შემდეგ. მე თქვენ უფრო ლოგიკურად მოაზროვნე ადამიანი მეგონეთ გარდა. მე ამას არ ვაკავშირებ. მე როგორ შემიძლია ბესელიას და სესიაშვილის ნაცვლად მათი გადაადგილების მიზნები მე აღწერო და ავსახო, ხო? ისევე როგორც თქვენ წეღან მიპასუხეთ, არ შეგიძლიათ ტუღუშის გამო მე გამცეთ პასუხი მის ნაცვლად, მეც არ შემიძლია გიხსნათ რატომ იყვნენ ბესელია და სესიაშვილი ბრუსელში. მე ხო თქვენს კითხვა არ დამისვამს. მე ისე ვთქვი. ისე არ თქვით, თქვენ გინდათ დააკავშიროთ ეს თემა. არ მაინტერესებს რამე კავშირი არის თუ არა. არ არის კავშირი პირდაპირ გეუბნებით ამას. ირმა, თქვენთვის როდის გახდა ცნობილი ამ კადრების შინაარსი? შეგიძლიათ გაიხსენოთ ყველაზე ადრინდელი თარიღი. იცით რა? ადრინდელი პერიოდი. იცით რა, იმდენი დრო გავიდა უკვე რომ მე ზუსტად თარიღს, რიცხვს, საათს და დღეს ვერ ვიხსენებ. მე გეტყვით რომ ჩემს მეგობარს, ჩემს თანამებრძოლს გიორგი ლომიას ეს კადრები ნამდვილად 2000 სექტემბრის 11 წლის სექტემბერი ხო ეს პერიოდი სახელდება მაშინ გადასცეს როგორც მე ვიცი შემდეგ იყო ძალიან რთული პერიოდი თუ ივნისში არ ვიცი ხა ზუსტად რთული იყო იცით როგორ უნდა მოუაროთ თქვენ ახლა მე რომ მოგცეთ ატომური ბომბი რა სიზავთ ეს მასალა იყო იმდენად მნიშვნელოვანი, ჯერ ერთი თავად გიორგი უნდა დარწმუნებულიყო, ხომ არ ქონდა პროვოკაციას ადგილი. რატომ მიაწოდეს მას ამბობთ თქვენ პავლე შულთან ინტერვიუში? ეს მასალები ძალიან დიდი სიფრთხილე იყო გამოსაჩენი. როდესაც მე ვნახე ეს, მე ცოტა მოგვიანებით ვნახე რა თქმა უნდა ეს მასალები. და როცა მე ვნახე, მე ვიყავი შოკში, პირდაპირ გეტყვით. თქვენ მკითხავთ ალბათ და სვამენ ამ შეკითხვას, რატომ არ გავრცელდა ეს მასალები მაშინვე მივიღეთ თუ არა ჩვენ? მე ასე გიპასუხებთ, მე რომ მომეტანა ეს მასალები თქვენთვის. აი მოვსულიყავი და მე თქვა რომ ბატონო დავით, მე მაქვს ციხის წამების ამსახველი კადრები და თუ შეიძლება მოდით გავავრცელოთ ეს კადრები. დარწმუნებული ვარო, ჩემი ბედი განვითარდებოდა ძალიან ტრაგიკულად. მე თქვენ არ გაყენებ შეურაცხყოფას. ამ შემთხვევაში გამორთავდნენ სინათლეს, ვთქვათ, რაღაცა ტექნიკურ კითხვებს ხელშეწყობა. ეს არის ძალიან პრაქტიკული საფრთხე. მე თქვენ არც მოგიტანდით, იმიტომ რომ მე რო თქვენთვის მომეტანა დღეს მე მკვდარი ვიქნებოდი. მე ტექნიკურ ასპექტებზე გადავიტანე თქვენი ყურადღება და გითხარით, რომ ნებისმიერ ტელევიზიაში არ ვიცი, სადაც არ უნდა მიმეტანა ეს მასალა. რა თქმა უნდა, მე არ ვიყავი დარწმუნებული, რომ არ მივიდოდა სააკაშვილამდე ეს ინფორმაცია და არ მოხდებოდა ჩემი ლიკვიდაცია. და არა მარტო ჩემი, იგივე ბედუკაძის, ფარულავას, აკობიას, გიორგი ლომიას და მთელი ჩემი გუნდის. ამიტომ როცა ჟურნალისტი ასეთ მასალას პოულობს თუ მის ხელში ასეთი მასალა ვარდება. ის მე არაფერს არ უცდიდი, მე ვიცავდი ამ ადამიანების უსაფრთხოებას, იმიტომ რომ ვერც თქვენ და ვერც ვერავინ სხვა ჩვენ სიცოცხლეზე ვერ იქნებოდა პასუხისმგებელი. მეც გეტყვით, მე რო ეს კადრები მიმეტანა რომელიმე ჟურნალისტთან ან სადმე ტელევიზიაში, არ იყო გამორიცხული, რომ ეს ჟურნალისტი მაპატიეთ თუ ის ტელევიზია, მაშინვე ამ კადრებს ამ ჯგუფის მიღმა ვინიცოდა მაგ შინაარსი კიდე. არის ერთი წამით, არ იყო გამორიცხული, რომ ეს ჟურნალისტი თუ ტელევიზია მას კუცმი უტანდა მაშინვე და მე შეიძლება არც მოვეკალი, მაგრამ ქუჩაში შემთხვევით მანქანა დამჯახებოდა. ამიტომ ჩვენ ძალიან გონივრულად მოქმედებდით. ღმერთმა გაცოცხლოთ და ცოცხალი ვარ. ვაპარაკოთ არა ვირტუალურად, შეუძლებელი ვარ დღესაც ჩვენ. მე ბატონ ბედუკაძეს რო ვკითხე, დაცული ვარ რომ მითხრა. კი, მე ვფიქრობ, რომ არ ვარ დაცული, ვიდრე სააკაშვილის რეჟიმი მაინც არის რაღაცა ფორმით ხელისუფლებაში წარმოდგენილი. სააკაშვილის წასვლა ხელისუფლებიდან ამ კითხვებს რაც ჩნდება, არ გააუქმებს, ხო? ისინი შეიძლება დაისვას და დაისვას კიდე. კი ბატონო, ძანეთ, განაგცეთ. აქამდე დასმულ კითხვებსაც. მე გავიმეორებ იმ კითხვას, რომელიც ცოტა ხნის წინ დაგისვით. ამ კადრების არსებობა გარდა ადამიანებს იმ ჯგუფისა, რომელსაც ახსენებთ. იცოდა კიდე ვინმე? არავინ. თუმცა შინაარსი, მათი შინაარსი პრინციპულად გულისხმობ. ეს ცნობილი იყო სხვა ადამიანებისთვისაც. თქვენ ხომ თქვით რომ ამას ამბობდით ყოველთვის? ერთი წუთით. საერთოდ ციხეებში რომ ხდებოდა ამ ფორმით წამება, რა თქმა უნდა ეს ცნობილი იყო ყველასთვის. ის რომ აუპატიურებდნენ პატიმრებს ციხეში, რა თქმა უნდა ეს იცოდა ყველამ, იმიტომ რომ არსებობს კიდევ გეუბნები. ერთია ცოდნა, როგორც არსებობს ასობით და ათასობით პატიმრის ჩვენება. გამაგრებული მტკიცებულებებით და მეორეა ცოდნა, რომელიც უბრალოდ გინდა რომ ესე იყოს. ხო და გავამაგრებ მტკიცებულებებით ეს ცოდნა გავამყარე მტკიცებულებებით, იმიტომ რომ არც თქვენგანს არ ჯეროდა რომ ეს ხდება. თქვენ გჯეროდათ რომ ხდებოდა ეს ციხეში, რომ აუპატიურებდნენ მამაკაცებს დუბინკით. ძალიან ძიმე იყო ამაში დარწმუნება. ეს დაგარწმუნეთ მე, როცა გავრცელდა ეს კადრები. მანამდე გჯეროდათ?
ყოველ შემთხვევაში ციხის კადრები, რომელიც გავრცელდა, იქ გაუპატიურების, დუბინკით გაუპატიურების სცენა არ არის. იქ არის სხვადასხვა ფაქტები, ხო, კარანტინის კადრი, კარანტინის დაშლის კადრებში რა ხდება? რამდენი მაღალჩინოსანი მონაწილეობს? მოდი ესე ვთქვათ. მე კიდევ ორ ფაქტს მოვიტან და ვაფიცი თქვენ თუ გნებავთ დაინახეთ მათ შორის კავშირი, თუ გნებავთ მსმენელმა და მაყურებელმა როგორც უნდა ისა განსაჯოს. 2011 წლის შემოდგომაზე ეს კადრები არის უკვე თქვენთვის, მათი შინაარსი თქვენთვის ცნობილია და თქვენ უსაფრთხოების მოსაზრებიდან გამომდინარე მათ საჯაროდ არახმაურებთ, ეს თქვენ ბრძანეთ და გასაგებია. მოდი დავაზუსტოთ, ეს არის ცნობილი ჩემი მეგობრისთვის და თანამებრძოლისთვის გიორგი ლომიასთვის. მე არაერთგზის მაქვს ნათქვამი, რომ პირადად მე ეს კადრები ცოტა უფრო მოგვიანებით ვნახე. კი ბატონო. ამ ხნის მანძილზე, 2011 წლის შემოდგომიდან 2012 წლის შემოდგომამდე ცნობილია თუ არა თქვენთვის ამ კადრების შინაარსი? ეხლა ტრადიციული კითხვა, რამდენი პატიმარი ამ პერიოდში აწამეს? არა, ძალიან ცდები. ციხეში. აბა რას მეკითხე? არა, ამას არ აკითხებ. ამ კადრების შინაარსის და არსებობის შესახებ იცოდა თუ არა მაშინდელი ხელისუფლების მიღმა პოლიტიკური კლასის სხვა წარმომადგენლებმა, მაშინდელი ოპოზიციის წარმომადგენლებმა? ვის გულისხმობთ ამ კონკრეტეთ? თქვენ მიპასუხეთ და ვინც გინდათ ისე გულისხმეთ? პირდაპირ პასუხობთ, არ იცოდა არავინ, გარდა ჩვენი გუნდისა. ეს რომ ვინმე სწოდნოდა თუ თქვენ ქართულოცნებას გულისხმობთ, პირდაპირ გეტყვით, რომ მე არც ქართულოცნებას არ ვენდობოდი და არავის არც პრემიერს, არც ბატონ ღარიბაშვილს და არც ერთ ადამიანს ქართული ოცნებიდან მე არ მივაწვდიდი ამ კადრებს და ამ ინფორმაციას. რატო არ ვენდობდით? არ ვენდობდი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული რისკი და მე არც იმ ადამიანებს ჩავაგდებდი უხერხულ მდგომარეობაში და საკუთარ სიცოცხლეზე და ჩემი უბრალოდ თანა მებრძოლების სიცოცხლეზე არავის არ დავაკისრებდი პასუხისგებლობას. მე არ ვიცოდი როგორ განვითარდებოდა პროცესი. ძალიან საინტერესო რომ ცოცხების თემა ჩნდება დაახლოებით მაისის მიწურულიდან ივნისის დასაწყისში, ცოცხები როგორც პოლიტიკური ხელისუფლების გასახვეტის საშუალება 2012 წელს უკაცრავად. და ჭინჭრებით ჩნდება, მაგრამ საგმე ვინმე ჭინჭრით აწამეს? არა, მაშინაც იყო ჭინჭრები. ხო, ნუ ჭინჭრები ჩვენ გახსოვსდეს იყო, ხო, 17 მაისს. მაგრამ ცოცხის თემა რიტორიკაში ჩნდება ივნისის დასაწყისში 2011 წელს. აქ საინტერესო ერთი რამ, მაგრამ პრინციპში თანგან ამის პასუხი უკვე მივიღე. მაგრამ მაინტერესებს თქვათ ის თავდაჯერება, რომელიც ჰქონდათ ქართული ოცნების წამყვან წევრებს, რომ ისინი აუცილებლად გაიმარჯვებდნენ, აუცილებლად დამარცხდებოდა წინა ხელისუფლება, რამენაირად უკავშირდებოდა თუ არა ინფორმაციას, რომ შესაძლოა გამოჩენილიყო ძლიერი მამხილებელი მასალა წინა ხელისუფლების წინააღმდეგ? კიდევ ერთხელ მინდა დავაკონკრეტო ჩვენი საზოგადოების საყურადღებოთ, იმიტომ რომ ვატყობ თქვენ მაინც არ დაგაკმაყოფილათ ჩემმა პასუხმა. არანაირი კავშირი ქართულოცნებას არ ქონია ამ ოპერაციასთან, ასე ვთქვა, თუ ჟურნალისტურ გამოძიებასთან. არავის არ ქონდა ამის თაობაზე ინფორმაცია. მე გითხარით უკვე და კიდე ერთხელ გავიმეორებ, ეს ვიცოდით ჩვენ, ჩვენმა გუნდმა და უნდა ითქვას ამ გუნდის სასახელოთ, რომ ჩვენ ერთმანეთი დავიცავით არ გაჟონა ინფორმაციამ და ჩვენ გადავრჩით ცოცხლები. ბედუკაძეც, ფარულავაც, აკობიაც და ჩვენი გუნდი მთლიანად. მე ამ ადამიანებს არ ვმიჯნავ ჩვენი გუნდიდან, იგივე ბედუკაძეს, აკობიას, ფარულავს, უთუ რომ ჩვენ მაშინ იმ პერიოდში ერთი სტრატეგიით მოქმედებდით. ორი თვის წინ თქვენ თქვით, რომ ბედუკაძეს მიმართ ყველა ფინანსური ვალდებულება ზედმიწევნით გასტუმრებულია. იცით რა, მე ამ ფინანსურ ვალდებულებებთან გიპასუხებთ ძალიან თავისუფლად. რა ფინანსური ვალდებულება იყო, რამ წარმოშვა ეს ვალდებულება? კი ბატონო, გიპასუხებთ. როდესაც საუბრობთ ესეთ რთულ ოპერაციაზე, რაც ჩვენ განვახორციელეთ ამ კადრების გატანით უცხოეთში, იგივე ბედუკაძე, ფარულავა, აკობიასთან ურთიერთობით, ის რომ დაცული ყოფილიყო ამ ადამიანების უსაფრთხოება, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაკავშირებული იყო ფინანსურ საკითხებთან. ელემენტარულად გიპასუხებთ, არ არის პრობლემა. ელემენტარულად რომ შეიძინო ფარული კამერა, ამასაც თანხა ჭირდება, რომ მიეღო ვიზა ბედუკაძეს, შეგვეძინა ბილეთი, გაგვეყვანა უცხოეთში. ლოჯისტიკურ თანხებს ელაპარაკეთ, კარგი. და ხაზგასმით ვთქვათ, ბედუკაძეს არ გაუყიდია კადრები, აქ ჩვენ გულისხმობთ და მე პირდაპირ ვამბობ, რასაც გულისხმობ, სახსრებს, რომელიც საჭირო იყო იმისთვის, რომ მაგალითად როცა ბედუკაძე წავიდა, მისი ოჯახი გამოგვეკვება. ვინი ხდიდა? ჩვენ ვიხდიდით, ჩვენი გუნდი იხდიდა ამას.
ის ხალხი, რომლებმაც ეს ოპერაცია განვახორციელა. თქვენ ჟურნალისტი ვარ. კი ბატონო, პირდაპირ გიპასუხოთ, არ არის პრობლემა. დავით თარხანმაურავი, რომელიც მანამდე ცეხმარებოდა ობიექტივს, იმიტომ რომ ჩვენ თქვენ მოგეხსენებათ, არანაირი არც სპონსორი ყავდა ამ 9 წლის განმავლობაში, არც ერთი პოლიტიკოსის შავი ფული, ასე ვთქვათ, ჩვენს ტელევიზიაში არ ჩადებულა, ეს იყო აბსოლუტურად გამჭვირვალე ღია დაფინანსება ჩვენი თანაგუნდელის მხრიდან. ხუდა თუ არა ბედუკაძე მეტ ფულს? არა. არა. ბედუკაძესთან დაკავშირებით ჩვენ ყველა ის ვალდებულება რაც ქონდა აღებული პირნათლად ზნეობრივად. ღვთის წინაშე ვამბობ ამას პირველ რიგში და არა თქვენ საყურადღებოთ. პირნათლად შევასრულეთ. რატო იყავით განაწყენებული რაღაცა პერიოდი მაშინ მასზე? განაწყენებული არ ვიყავი, უბრალოდ მოხდა ძალიან ბევრი ინციდენტი. გარეძალა, მესამე ძალა ჩაერია ჩვენს ურთიერთობაში, ბედუკაძე როდესაც იყო ბელგიაში, ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო სხვადასხვა სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა თავმოყრა ბედუკაძის გარშემო. მე მას ვაფრთხილებდი, რომ ეს იყო საფრთხის შემცველი მისთვის. და რა თქმა უნდა, პროვოკაცია იყო ის, რაც მოხდა ჩემსა და ჩვენსა და ბედუკაძეს შორის, იმიტომ რომ მას აწვდიდნენ არასწორ ინფორმაციას და ის შეყავდათ ჩიხში. აი 2 მილიონის თემა, მე გეკითხებით თქვენ. არაერთგზის გაგიგიათ ხო, რომ აღებულია 2 მილიონი ბედუკაძეს დღეს, ეგ ინფორმაცია. სად არის ეს 2 მილიონი? ან როგორ ფიქრობთ, 2 მილიონი ეს არის? მე გიპასუხოთ სად არის? მე რიტორიკულ კითხვას ვსვამ. ვინმეს ეს 2 მილიონი ვინმესთვის რომ ეცათ? ეს დაიმალებოდა, რა თქმა უნდა, არა, დღეს ხო გახსნილია უკვე არქივები, შინაგან საქმეთა სამინისტროსი გვისმენდნენ, გვიღებდნენ, ნახო სად არის. თქვენი უკმაყოფილო იყო, ბედუკაძე იყო თქვენი უკმაყოფილო იმის გამო, რომ თქვენ ახსენეთ მერაბიშვილი, თქვენ ამბობდით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროდან სამინისტროში ყავდათ წყარო, ვინც ამ ინფორმაციას გაწვდიდათ. და უკმაყოფილო იყო, რატო გამრია ამ ამბავში? ო და ამაზე გქონდა უთანხმობა, მე გამომიყენეს პოლიტიკური მიზნებით ეს მისი. მე რა პოლიტიკური მიზანი მაქვს ერთი, ხო არავინ ამბობს. არ ვიცი. მე როცა ამას ეს ვთხარი, ნუ მან. მე ვარ ჟურნალისტი და ჩემი ამოცანა იყო უპირველესი, რომ ეს კადრები გასაჯაროებულიყო ისე, რომ მას არ მოყოლოდა მსხვერპლი. და მე მგონი შეიძლებოდა ხო ესეთი ვერსია თუ სცენარიც განგვეხილა, რომ მაგალითად გავრცელდა კადრები, მაგრამ მას მოყვა მსხვერპლი, მოეკლა თან ბედუკაძე, ანაკობი, ამფარულავა. მე ეს ხო ჩემი პასუხისგებლობა იქნებოდა, ჩემი როგორ ჟურნალისტის. ერთი ამბავია კიდე ამ გადაცემაში, ჩვენ საუბარშით დაადასტურა ბედუკაძემ, რომ აკობია და ფაროლავა მუშაობდნენ მისი ხელმძღვანელობით, თუმცა თქვენ ამბობდით, რომ ღირებული კადრების ავტორები სწორედ ესენი არიან და არ უკავშირებდით მაინცდამაინც ბედუკაძის ხელმძღვანელობას მათ საქმიანობას. აი აქ როგორ არის, ეს წინამდგომები რიგდება თუ აქ მესმის, რომ რომელიღაცა მხარე უნდა იყოს მართალი, ან თქვენ ან ის რა? კი ბატონო, არა. რაც შეეხება каранტინის კადრებს, რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს არის გადაღებული დათა აკობიასი. ამ ეს არ შემაკეჭო, ეს ესეა. რას გეუბნებით ახლა? ბედუკაძის მითითებით არ უარყოფ იმას, არა. მე არ უარყოფ იმას, რომ ეს იყო ერთი გუნდი, ჩვენი გუნდი, რომელიც გარკვეული სტრატეგიით მოქმედებდა. როდესაც каранტინის კადრები გადავიღეთ, გაიხსენთ, ეს არის აგვისტო, 24 აგვისტო, მაშინ ბედუკაძე იყო ბრიუსელში, ბელგიაში და მას არანაირად არ შეეძლო ორგანიზება გაეწია каранტინის დაშლის კადრების გადაღებისთვის. მაგრამ მე არ მინდა ვინმეს წვლილი დავაკნინო და პირდაპირ იმასაც გეტყვით, რომ ბედუკაძემ ფარულავა, რა თქმა უნდა, გააცნო გიორგი ლომიას. აი თუ ეს გაცნობა იგულისხმება ამ დამსახურებად, რომ მას რაღაც დამსახურება აქვს каранტინის დაშლის კადრებში, კი ბატონო, ვიფიქროთ ასე. მაგრამ каранტინის დაშლის კადრები, წითელი პარასკევი, ასე უწოდებდნენ ამ დღეს, აი ეს კადრები გადაიღოს საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. მე ამას იმიტომ ვიმეორებ ბატონ დავით, რომ არც ერთი ტელევიზია არ ახსენებს დათა აკობიას, რომელსაც ჩარვლის ღილზე ჰქონდა დამაგრებული ფარული კამერა, რომლითაც გადაიღო და აი ზუსტად ამ კადრებმა. ის განსაზღვრავს როგორ გადაიღო. ცოდნიათ ეს. ნამდვილად ასე იყო, იმიტომ რომ გიორგი ლომია ასწავლიდა მას გადაღებას. თქვენ იცით, რომ საკმაოდ რთულია ფარული ტექნიკით გადაიღო რაღაცა, მეტუმეტეს დილეტანტ. მე გეტყვით, რომ არც მე არ ვიცი. ამიტომ რა თქმა უნდა, სისტემის დანაშაული, სისტემური დანაშაული ამხილა каранტინის დაშლის კადრებმა. და ეს როდესაც ჩვენ გავიტანეთ ეს მასალები ევროპაში, სწორედ ამ კადრებს ჰქონდათ რეზონანსი. როგორც მესმის, თქვენი უთანხმოება ამოწურულია ბედუკაძესთან, ხო?
მე მაინც მაინტერესებს და ნუღარ მეპასუხებ თამაზე ჰაერში დავტოვებ ამ კითხოს უბრალოდ. აი რა ბედი ეწევა იმ წერილებს, სადაც თქვენ პატიმრები, თქვენივე თქმით შემოგჭივიან ბედუკაძის სისასტიკეზე. ეს საინტერესოა. Da asebe mak kitkva general prokurortan rom tuki isini tuki aseti faktebi arsebobs tuki aseti chivilebi arsebobs ranairad moxta rom tsameba da adami ara adamianor meqroba rats tsarmoadgens absolutur mukhls da rogorts saatashoriso samatlebrevi aktebit adamianis uplebata konventsiit ise prokuraturis shida miratsvebuli guidelinebit akrzalulia am mukhlit ბრალდებული ადამიანების სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისგან გათავისუფლება რანაირად მოხდა, რომ ადამიანი, ვისაც ბრალი ედო ასეთ დანაშაულში არის გარეთ. მე გეკითხებით, რანაირად მოხდა, რომ ახალციხის სასამართლომ გამოიტანა განაჩენი, რომელმაც თავისუფლება მიცა ადამიანებს და ამ ადამიანებს ნაწამები ყავთ. ერთ-ერთ მათგანს ნაწამები ყავს ახალგაზრდა კაცი. სკამის ფეხი ტყავს გაუპატიურებული. გეკითხებით როგორ მე რაც ვიკითხე, მთავარი პროკურორის მისამართით, არ ვკითხულობ. მე ვკითხულობ კუბლაშვილის მისამართით მაშინ. კი ბატონო, დავტოვოთ ეს კითხვა. საიდან და როგორ მოხდა ასე? დავტოვოთ ეს კითხვები ეთერში, ანუ ჰაერში და დავემშვიდობოთ ერთმანეთს. კი ბატონო, ნახვამდე, მადლობა. დიალოგი დამთავრდა, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით 15 ივლისს 9 საათზე ორშაბათს.